იანვრიდან ზესტაფონში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყება. აქედან ერთ კვირაში გაირკვევა ადგილობრივების უმრავლესობას, რომელ სოფელში რომელი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება სურს. Შეხვედრები ღია სივრცეში გაიმართება, თავშეყრის ადგილის შესახებ კი მოსახლეობას წინასწარ ეცნობება. Როგორც მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი გვეუბნება, წელს ზესტაფონში აღნიშნული პროგრამის განსახორციელებლად 832.000 ლარია გამოყოფილი, რომელიც სოფლებზე მოსახლეობის რიცხოვნების გათვალისწინებით გადანაწილდება. Ჩვენ უკვე 24 იანვრიდან დავიწყებთ სოფლებში მოსახლეობის კრებები, შეკრებები ჩატარდება, სადაც განხილული იქნება სოფლის პროგრამით გასათვალისწინებელი პროექტების შეჯამება და რაზედაც მოსახლეობა შეჯერდება, მოკლედ აი სწორედ ის პროექტები, ეს იქნება ადგილობრივი საჭირბოროტო საკითხების მოგვარება, მათ შორის გარეგანათება და სხვადასხვა სოფლისთვის აუცილებელი საკითხები. აი ამ მიმართულებით 832.000 ლარით იქნება დაფინანსებული ეს პროგრამა მთლიანობაში მუნიციპალიტეტის მასშტაბით და მუნიციპალიტეტის 60-ვე სოფლის მოსახლეობა თავიანთ კრებებზე მიიღებენ გადაწყვეტილებას რა პროექტების განხორციელებაში გაწერონ და დახარჯონ აი ეს თანხები. ამის შემდეგ იქნება ალბათ ისეთი სამუშაოები, რომელთა უმრავლესობას პროექტები დაჭირდება, პროექტები გვექნება გასამზადებელი, იქნება ისეთი სამუშაოები, რომელსაც შეიძლება პროექტები არ დაჭირდება და პირდაპირ შესყიდვები განხორციელდეს და აი ესეთი ფორმით წავალთ უფრო დაჩქარებულად განხორციელდება და ასე რომ 24 რიცხვი, ანუ იანვრის 24-დან 2 თებერვლის ჩათვლით აი ეს კრებები მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით იქნება ჩატარებული და გამოიკვეთება ის საჭირბოროტო საკითხები, რომელიც სოფლის პროგრამებით უნდა განხორციელდეს. Gripita da sva respiratoruli daavadebebit inficirebis machvenebeli bolo kvireebis ganmavlobashi imateps. Inficirebis shemtkhoebis zrdastan ertad samedicino sektori varaudobs rom piki tvis bolos ikneba. Aris tu ara regionshi infektsiuri profilis tsamqan klinikebshi saqol fondi datvirtuli da ramdenad momzadebuli shekhta jandatsvis sektori respiratsiuli infektsiebis shemtkhoebis sezonur zrdas. Amastan dakavshirebit spektri daavadebata kontrolis eronuli tsentris imeretis samartolos upros daukavshirda და მისი კომენტარი ჩაწერა. გოჩა გიორგიძე გვარწმუნებს, რომ ვითარება ზამთრის სეზონისთვის დამახასიათებელია და რაიმე განსაკუთრებული არ ხდება. Სამედიცინო სექტორი სრულად მობილიზებულია მოსალოდნელი გართულებების თავიდან ასაცილებლად. რეგიონში ყველა მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურებში არის საჭირო ვაქცინები, რომელიც განსაკუთრებით რისკ ჯგუფებს საფრთხისგან დაიცავს, ამბობს გოჩა გიორგიძე. Problema არ არის. Absolutorat respiratorul infecțiebi, covelzers, guaps, puconda, dar vă spun și dvecneva. Imisatuisro, respiratorul infecțiebi, dacă e tot gripi, armidio de smuave, ca să cucem trisicul pe și, sahem și pe covelzli urat, chidem da chidem un prosul dis, moțulova, da pina se visa, sau vaccinații smimartulevi, da tels, ca să cucem trisicul pe și, ხურადღება დაეთმო ამას და მეტმა ადამიანმაც მიიღო სახელმწიფოდან უფასოდ ვაქცინაცია. დღესაც მინდა მოუწოდო ყველას. გრიპების სეზონი ჯერ კიდე წინა გვაქვს, მთელი იანვარი, თებერვალი, მარტის განმავლობაში. ვაქცინა სახელმწიფო ჯერ კიდე აქვს და შესაბამისად 6 თვიდან ზემოთ რისკ ჯგუფებს და სხვა საქართველოს მოქალაქეებსაც შეუძლიათ მიმართონ ამ დაწესებულებებს და ჩაიტარონ ვაქცინაცია. Რაც იქნება ნებისმიერ ტიპის გართულებისაგან დაცვის შესაძლებლობა. Ეს ერთი, რაც შეეხება დაავადების მაჩვენებლებს, ბუნებრივია დაავადების შემთხვევები გვაქვს, მაგრამ აბსოლუტურად საკმარისია დღესდღეობით ის რესურსები სამედიცინო დაწესებულებებში, რომელიც ამ დაავადებების მართვას მართება. Და დაავადები არ დაგვემართოს მწვავედ და არ მოგვიწიოს სტაციონარში გადასვლა, ამისათვის არის პირველი, როგორც ეხავ თქვი, ვაქცინა და უნდა გავიკეთოთ და მეორე, ადამიანს, რომელსაც აქვს რესპირატორული სიმპტომები, უნდა მოერიდოს გარშემოყოფებს და გამოიტანოს პირვადე.
Partia საქართველოსთვის კომპანია ჯორჯიან მანგანესში შესაძლო კორუფციული დანაშაულის შესახებ საუბრობს და გენერალურ პროკურატურას გამოძიების დაწყებას თხოვს. Მიხეილ დაუშვილის თქმით, კომპანიას 7 წლის განმავლობაში სახელმწიფოს დანიშნული პირი მართავს, რომელსაც უფლებამოსილება ორჯერ გაუხანგრძლივდა იმის მიუხედავად, რომ ვერც გარემოსთვის მიყენებული ზიანის გამოსწორება და ვერც ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების დაცვა ვერ შეძლო. Briefing-ზე გაკეთებული განცხადების მიხედვით არსებობს დასაბუთებული ვარაუდი მის არაეფექტიან მართვაზე, რითაც ილახება სახელმწიფოსა და ჩვენი მოქალაქეების კანონიერი ინტერესი, რადგან შესაძლოა ადგილი ჰქონდეს კორუფციულ გარიგებებსა და დიდი ოდენობით თანხების მითვისება გაფლანგვას, აცხადებს მიხეილ დაუშვილი. Პარტია საქართველოსთვის საპარლამენტო გუნდი განცხადებით მიმართავთ საქართველოს გენერალურ პროკურატურას, იმისათვის რომ დაიწყოს გამოძიება ჯორჯიან მანგანესთან დაკავშირებით. Რომელიც თითქმის 7 წელია ოპერირებს სპეციალური მართვის რეჟიმში და არსებობს დასაბუთებული ვარაუდი მის არაეფექტიან მართვაზე, რითიც ილახება სახელმწიფოს და ჩვენი მოქალაქეების კანონიერი ინტერესები, რადგან შესაძლოა ადგილი ჰქონდეს კორუფციულ გარიგებებს და დიდი ოდენობით თანხების მითვისებას და გაფლანგვას. Კომპანიის თავდაპირველი მმართველი 2009-16 წლების განმავლობაში უხეშად არღვევდა კანონმდებლობას და გარემოს დაცვის მოთხოვნებს, რითიც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ზესტაფონისა და ჭიათურის მოსახლეობას. Ამასთანავე უკიდურესად დააბინძურა გარემო და საბოლოო ჯამში გარემოსთვის მიყენებულმა ზიანმა შეადგინა 416 მილიონ ლარზე მეტი. 2012-16 წლებში სახელმწიფოს მიერ გამოყენებული სანქციები საკმარისი ვერ აღმოჩნდა. კომპანიის თავდაპირველი მმართველები აგრძელებდნენ გარემოს დაბინძურებას, კანონმდებლობის დარღვევას, რა თქმა უნდა, რითიც აზიანებდნენ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს. Ამასთანავე სახელმწიფოს მიერ ლიცენზიის შეჩერება ან გაუქმება გამოიწვევდა მნიშვნელოვან ზიანს კომპანიაში დასაქმებული პირებისათვის. Ამიტომ სასამართლოს გადაწყვეტილებით 2017 წელს კომპანიაში დაინიშნა სპეციალური მმართველი, რომლის დავალება იყო გამოესწორებინა კომპანიის მიერ გარემოსთვის მიყენებული ზიანი და დაცული ყოფილიყო ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები. Სპეციალურმა მმართველმა ვერ შეძლო ვერც გარემოსთვის მიყენებული ზიანის გამოსწორება და ვერც ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების დაცვა. Თუმცა სასამართლოს გადაწყვეტილებით 2020 წელს სპეციალური მმართველის უფლებამოსილების ვადა გახანგრძლივდა 3 წლით, შარშან კი დამატებით 2 წლით. Სახელმწიფოს დანიშნული პირი რეალურად კომპანიას მართავს თითქმის 7 წლის განმავლობაში და სპეციალურმა მმართველმა ამდენი ხნის განმავლობაში ვერ და არ უზრუნველყო კომპანიის მიერ გარემოსთვის მიყენებული ზიანის გამოსწორება და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების დაცვა. Შესაბამისად, ჩნდება დასაბუთებული ეჭვი, რომ სახელმწიფოს მიერ დანიშნული სპეციალური მმართველის მიერ კომპანიის მართვა ხდება განზრახ არაეფექტიანად, არა საწარმოში დასაქმებულების, ადგილობრივი მოსახლეობის, გარემოს დაცვის და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ კონკრეტული რამდენიმე კერძო პირის პირადი ფინანსური ინტერესების დაკმაყოფილების მიზნით. ასევე იკვეთება მნიშვნელოვანი კორუფციული რისკები. ზემოაღნიშნული ინფორმაცია შეიცავს დანაშაულის ნიშნებს, რის გამოც ჩვენ მიუმართავთ საქართველოს პროკურატურას, რომ დაინტერესდეს აღნიშნული საქმით და დაიწყოს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის შესაძლო დარღვევის ფაქტებზე. Მადლობა. Ჩვენ კომენტარი პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის ლიდერებისგანაც გვინდოდა მოგვესმინა, თუმცა მათგან ჯერჯერობით თანხმობა ვერ მივიღეთ. Დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ქართველი ფეხბურთელი ფიფას 2023 წლის საუკეთესო ფეხბურთელების ათეულშია. ფეხბურთის საერთაშორისო ფედერაციის დაჯილდოების ცერემონია ლონდონში გაიმართა. Საუკეთესო 10 ფეხბურთელს შორის მოხვდა ხვიჩა კვარაცხელიაც. საქართველოს ნაკრებისა და კლუბ ნაპოლის წევრი 7 ქულით სიაში მეათე ადგილზე იმყოფება. Შეგახსენებთ, რომ 2023 წელს ხვიჩა კვარაცხელია ოქროს ბურთის ფინალშიც გავიდა და საბოლოოდ მე-17 ადგილი დაიკავა. აღსანიშნავია, რომ დაჯილდოებაზე 2023 წლის საუკეთესო ფეხბურთელად ლიონელ მესი დასახელდა. Ინფორმაციისთვის, საუკეთესოთა დაჯილდოებაზე რჩეულებს ეროვნულ ნაკრებთა კაპიტნები, მწვრთნელები, მედია და გულშემატკივრები ირჩევენ.